მოგესალმებით ყველას. დღეს მოგეხსენებათ 26 მაისია, დამოუკიდებლობის დღე და ჩვენი გადაცემა აჯილდოვებს 8 წლმოსილ ადამიანებს. მას ასე, პირველად ქვეყნის ისტორიაში თავისი ინსტრუმენტის მშვიდობიანი დათმობისთვის ჯილდოვდება ღამის შოუს პირველი ხარისხის ორდენით თეა დანელია. მივესალმოთ, ნია მოდი. და ასევე 50%-იანი ფასდაკლების ბარათი მაღაზიაში ცხვირსახოცების სამყარო. მადლობა. განვაგრძოთ ჩვენი დაჯილდოვების ცერემონიალი. უპრეცედენტო ოპტიმიზმისათვის ჯილდოვდება ადამიანი, რომელიც აგერ უკვე 40 წელია გამნათებლად მუშაობს. თან ამ 40 წლიდან პირველი 10 წელი იგი მუშაობდა გამნათებლად მაშინ, როდესაც ქვეყანაში შუქი არ იყო. ღამის შოუს ბრწყინვალების ორდენით ჯილდოვდება ვალიკო მაჩაბელი. და ასევე 50%-იანი ფასდაკლების ბარათით მაღაზიაში ულვაშის მოვლა. დიდი მადლობა ნია. და ბოლოს მიუხედავად იმისა, რომ ექსტრემალურ პირობებში უწევდა მუშაობა, ყოველ გადაცემაში ნერვების შლა, უსამართლო პრეტენზიების ატანა, პარტნიორის ჭირვეულობაზე თვალის დახუჭვა და იგი ამ ყველაფერს უძლებდა. ღამის შოუს უმაღლესი ორდენით უპრეცედენტო მოთმინებისთვის ჯილდოვდები მე. ოთარ ტატიშვილი. ძალიან დიდი მადლობა. ამით ჩვენი დაჯილდოვების ცერემონიალი დასრულებულია. მადლობ. Washingtonში შუა დღეა დაწვიმად სამოვიდა ამსტერდამში ახლა 7 საათია ვიტრინაში დგანან მონიკა ჯენიფერი სამანტა გაბრიელა და ნატია ტოკიოში შუა ღამეა რობოტებსაც ეძინება სეულში კი ფიქრობების უარა შევიგება თბილისში ახლა ტელევიზორთან ანგილსი გავეთ ყველა გამარჯობა ღამის შოუ იწყება ბატონებო ოთარ ტატიშვილი მოგესალმებით ყველას. დღეს 26 მაისია. ვულოცავ საქართველოს ყველა მოქალაქეს 26 მაისს, დიდსა თუ პატარას, მდიდარსა თუ ღარიბს, ნაციონალს თუ მეოცნებეს. ვილოცავ ყველას. სხვათაშორის ამ დღისთვის ძალიან კარგი ამბავი გვაქვს. ვანუატუმ გააუქმა აფხაზეთის დამოუკიდებლობის აღიარება. ეს ცოტა გრძელი ისტორიაა. თავიდან თქვეს რომ უნდა ვაღიაროთო, მერე თქვეს რომ არ უნდა ვაღიაროთო, მერე მაინც აღიარეს. ახლა გვეუბნებიან რომ არა, აღარ ვაღიარებთო, უკან წავიღეთ, ეს გადაწყვეტილებაო. მსოფლიო დიპლომატები ეუბნებიან რომ კაცო, სადაური წესიაო, ესო ვის გაუგიაო, ხან აღიარებთ, ხან ვერ აღიარებთო. რაზედაც ვანუატუს მთავრობამ მიუგო. სადაური წესია გენაცვალე და აქაური წესია. რა ვქნათ ჩვენ ეროვნული ცეკვებიც ასეთი გვაქვს. ვათამაშებთო.
26 მაისისთვის ძალიან ბევრი უცხოური დელეგაცია იყო ჩამოსული. ასევე ზეიმობს ჩვენთან ერთად დიპლომატიური კორპუსი. ზოგი მათგანი პრემიერ-მინისტრმაც მიიღო. მე ვიცი რომ ამერიკის ელჩი იმყოფებოდა სტუმრად ბატონ ბიძინა ივანიშვილთან და მხოლოდ 26 მაისზე არ იყო იქ საუბარი. აი მოდი ერთად ვნახოთ კიდევ რაზე საუბრობდნენ. გთხოვთ. გამარჯობა ბატონო ბიძინა. რიჩარდს გაუმარჯოს. აი ბატონო ბიძინა როგორც შეგვირდით ლექსების ახალი კრებული მოგიტანეთ. ძალიან კარგი, ძირითადად სიყვარულზეა. აბა მიდი. ამით ჩქარდა უცებ გული და მეწვია სიყვარული. შემოდი, დაჯექი. მე ახლა ამაში კარგად ვერ ვერკვევი, ბერა რომ მოვავანახებ. ცოტა გაკული ხელით მიწერია და ხომ გაარჩევს. მაგისთანები გაუჩებია. ეს მოხდა ამ დილით ხალხო და მე მაცნობეს სანამ თქვენ ამ ვიდეოს უყურებდით რომ ამერიკის ელჩი კიდევ ერთხელ მივიდა ბიძინა ივანიშვილთან და ახლა მეც მაინტერესებს უკვე მეორედ რა უნდა ვნახოთ. რიჩარდს გაუმარჯოს. შენ კიდე ლექსები მოიტანე? მე არა, ჩემი ძმაკაცია მაგარი ლექსები მოიტანა. ეს რულონია ფაქტიურად პოემა. მარტო მე არა, აი ბიჭები მომეხმარნენ რითმაზე. გამარჯობა ბიჭებო, გამარჯობა. შემოდით არის სვენებს შენ მოკლედ. მობრძანით, აბა წამიკითხეთ რა ლექსია. დინარე აღმა ვერასდროს წავა, ჩვენ ცხოვრებად შფოთვაში გავა, მუდამ გავახსოვდეს ჩვენ ყველას ესო, კაცმა ყოველთვის სიკეთეთ ესო. ხო გითხარი, მეორე უნდა წავედი. ესე იყო ეს ამბავი. მე მინდა მოგახსენოთ, რომ ამ წუთისთვის, აი ზუსტად ამ წუთისთვის, როცა თქვენ უყურებთ ღამის შოუს, ევროპაში მე-15 ადგილზე ვართ ნიჭით ტატიშვილები და გელოვანები. მე მინდა ყველა ტატიშვილს და ყველა გელოვანს მიულოცო ეს და იმედი მაქვს, რომ მომავალ წელს ევროვიზიაზე ამ შედეგს ჩვენ აუცილებლად გავაუმჯობესებთ. დიდი მადლობა. 2 ივნისს იკრიბებიან მარიხუანას დეკრიმინალიზაციის მომხრეები და ისინი დარწმუნებულები არიან, რომ აქცია წარმატებით ჩაივლის. ანუ თუ მოიხსნა აკრძალვა ხომ კარგიო, თუ არა და სპეცრაზმი გაზს ხომ მაინც გაუშვებს და იმას მაინც შევისუნთქავთ. ამ ორგანიზაციის ერთ-ერთმა მთავარმა, ასე ვთქვათ, აქციის ორგანიზატორმა უკვე გაავრცელა ტექსტი, რომლის შინაარსი ასეთია, რომ ქართველებო, ამ დღეს ხალხის რაოდენობას გადამწყვეტი მნიშვნელობა იქნება, რაც უფრო მეტი ვიქნებით, უფრო ამოვეფარებით ერთმანეთს და უფრო გაუჭირდება პოლიცია ჩვენი დამახსოვრებაო. 31 მაისს მოგეხსენებათ გაცილების მატჩი აქვს ჩვენ ფეხბურთელს, სახელოვან ფეხბურთელს კახა კალაძეს. ჩამოდიან ვარსკვლავები სხვადასხვა ქვეყნიდან და მე ვიცი უკვე წინასწარ ამაზე ყველაზე მეტად ვინი ნერვიულებს. ვნახოთ. მოგლეთ 26 მაისია გილოცავთ ყველას სრულიად საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს ჩვენ კი გაგიკვირდებათ და ვიწყებთ ღამის შოუს. სიმღერის ტელეპრემიერა თქვენ წინაშე წარდგება დათო არჩვაძე თავის ახალ კვარტეტთან ჰანგებთან ერთად და შეასრულებენ თეონა ქუმსიაშვილის არაჩვეულებრივ სიმღერას რომელსაც ეწოდება თელავს. ეს გახლავთ ახალი ინტერპრეტაცია ამ სიმღერის, ახალი არანჟირებით, რომლის ავტორი თავად დათო არჩვაძე გახლავთ. გთხოვთ. სიტყვები სულთან და ყველა სიცოცხლეს გავხარა გაურებელსა სულში დასახლდი და იმისმერე გულ სიყვარულს რა გაუნებებსა ეგმთები ლურჯი გავხუნანი კავკასიონით სადა მოსაუბრე
მომენადრება წარსული შენი დარდებით სავსე მან უგეშებს და იმედით მავსებს მომენადრება ვარდების მეთქვა მაჯრის გურიო რამდენ სიავეს როგორ გაუძე გაგიბედავო სისხლია ლავთა შენთვის დაღვრილი ღმერთმა შეგარგოს როგორც დედის რდე ჩემო თელაო ექსიტბო შენი სულთან დამყება სიცოცხლე ხარ დამატებობის რისხვა სულ შეუძახოს შენმა ჯადარმა გაგული ფარხამალს ისევა ისხავს ეგმთები ლურჯი გაუხუნარი გავგასიონი სამოსაუბრე მომენადრება წარსული შენი დარდებით სავსე მან უგეშებს და იმედით ავსებს მომენადრება ვარდების მეთქვა მაჯრის გურიო ამდენ სიავეს როგორ გაუძე გაგიბედავო სისხლია ლალთა შენთვის დაღვრილი ღმერთმა შეგარგოს როგორც დედის რდე ჩემო თელაო გავგასიონი სამოსაუბრე მომენადრება წარსული შენი დარდებით სავსე მან უგეშებს და იმედით ავსებს ვარდების მეთქვა მაჯრის გურიო ამდენ სიავეს როგორ გაუძე გაგიბედავო სისხლია ლავთა შენთვის დაღვრილი ღმერთმა შეგარგოს როგორც დედის რდე ჩემო თელაო რუბრიკაში ანსამბლისთვის ძალიან ბევრი არიან, ხოლო ორკესტრისთვის ძალიან ცოტა, ამიტომ ასე გამოვაცხადოთ არასამთავრობო ორგანიზაციამ გზავრები. ხოთ? დიდი მადლობა ბიჭებო, დიდი მადლობა ორგანიზებისთვის. მე მგონი კაი ის არის არასამთავრობო ორგანიზაცია გზავრები, არაჩვეულებრივია. ხო არის? ვია, ხო არის ვოკალური ინსტრუმენტული ანსამბლი. თქვენ ხართ NGO გზავრები. NGO პროექტი. NGO გზავრები. ეგრეთ დღეს აქტუალურია, ხო, არასამთავრობო ორგანიზაცია. სადაც გაიხედა ყველგან არასამთავრობო ორგანიზაცია. თქვენ სიმღერით გააკეთებთ საქმეს. ხო. განმშობლობა, კარგი. გიგი, გამხდარი ხო? კი. 20 კილო დავიკელი. რატო ხარ ასეთი წამხედურა კაცი? ესე მომეწონე შენ. ვერ აიტანე, ხო? ვერ აიტანე. არა ხა ისე მომეწონე. ლოტოს ამბავი მეც რო გამომიშვეს ბიჭო. შენს გამოგიშვეს. ეგრე გამოვიდა. ანუ სუმედამს. გახდა, გავხდი ლოტოდან გამიშვეს. გამოდი ესე მომეწონეს დღეს მაინც ნუ მეტყვი უხერხულია. ხო. ესე იგი კარგი, რა ხდება ახალი კონცერტი? ამაზე დავიწყოთ. კი ბატონო. 30 მაისი. სად? როგორ რანაირად? გისმენთ? ფილარმონიის დიდი საკონცერტო დარბაზი, რომელიც ამის გახსნა რო ამბობ ხოლმე, სულ მზარავს და მეშინია, იმიტომ რომ რაღაცა სულ ასოცირებულია ჩემთან წინა ორ კონცერტთან. ხო, არა, ნერვულობა იქნება რა თქმა უნდა. ანუ ეს არის ჩვენი მესამე სოლო კონცერტი ფილარმონიაში, მესამე ალბომის პრეზენტაცია, ნახე უკვე როგორ ავნერვიულდი. მესამე სოლო კონცერტი, მესამე ალბომის პრეზენტაცია და
და არ ვიცი ხო მე ვთვლი საქართველოს პირობებში ეს არის ძალიან მაგარი რა მოგივიდა რატო დავიკელი იცი შენ რატო გადაწყვიტე ეს რომ დაგეკლო მართლა ის მე სამხედრო ვარ სამხედრო ხარ ხო შენ მე წესიერი და ნორმალური ხარ გონივა ანუ წესიერი ნორმალურები ამ სფეროში ხო იცი არ არიან ეხლა მე რა მაკლია იცი ალბომი უნდა ჩავწერო სოლო ალბომი უნდა ჩავწერო და ზუსტად დავემსგავსებით ერთმანეთს და ესე ვიქნებით და ვიაროთ მე ამიყვანე მეც ბენჩი აი ერთი კაცი ერთი აქეთ დავშორდა მომისმინე უკრაინაში იყავით თქვენ კი დავდივართ ხშირად რა მოხდა ამუკრაინაში რა ვიცი ყველა ჩასვლაზე უფრო და უფრო მეტი რაღაც ხდება უფრო და უფრო მეტ ქალაქებში ჩავდივარ შენ წახვედი ცოლი ჩამოიყვანე მე ცოლი ჩამოიყვანე გოგელია კიდე ვიდეოებს აგროვებს ლექსენი იყო წასული თურმე ცოლი ჩამოიყვანე ლექსენი იყო წასული ჩემი ვისკები მოახდინა ჩემი შვილი აპირებს წასვლა სხვათაშორის ახლა უკრაინაში და მოვემზადო ქორწილისთვის თუ რა უქნა მითხარ აი ესეთ ხო ალბათ ესეთ უნდა მოვემზადო ბიჭები სხვათაშორის ვინც დაოჯახებულია იმათ ნუ რა თქმა უნდა არ აქვს მაგის პრობლემა მეორე ცოლი არ მოუყვანია არა გოგელია რას აგროვებს ბიჭები რომლებიც არიან ბოდიში შეგაწყვეტილი დაიმახსოვრ ასე რომ ბიჭები რომლებიც არიან დაოჯახებულები მათთვის უფრო დიდი პრობლემაა უკრაინაში წასვლა ქალები მაპატიეთ გოგონები რო ტაშს არ უკრავენ ბატო არ უკრავ იმიტომ არ უკრავენ გენაცვალე რომ ასე ყველა თქვით რომ ცოლიანი ვარო და ხო გოგელიას აგროვებს ხოლმე ეს არის რა მე ცოლი ჩამოვიყენ და გოგელი აგროვებს ეს სოველი ფაზარი ხო იცი ქართველის აი ძველი თაობის რომ რაღაცა ხარკოვები და დონეცკები და რომელ ქალაქში ჩავედით რა პირველად ჩავედით ხარკოვში და ეს ვიდეო короче ხარკოვში ჩამოვედით ახლა და მე დონეცკში და ვერ მოვყევი მაგრამ შენ უნდა მოყევო არა ჩაულებრივია არა რა არიცი გიგის ეს ნიჭი ყოველთვის ქონდა უნდა ვაღიაროთ რომ უსახურ ისტორიას ისე მოყვებოდა ხოლმე რომ აქ ხოცავდა ციცი ეს ნამდვილად ასია მომისვენეთ ბიჭები ბენჩი ყველა იცნობთ ერთმანეთს სახეზე კი ეხა ეს სულ არ არის გზავრები ხო იცით ხალხო ეს არ არის მთელი შემადგენლობა გზავრების და მაინტერესებს ყველას იცნობს თუ აი ესეთ შემთხვევა არ ყოფილა დაუშვათ უცებ გიტარის სოლო რო წამოვა და ეს ვინ რატო გამომიხტა ეხლა ეს ჩონგურზე ვინო ჩონგურზე რომელი უკრავთ კარგად არც ერთი აი გუგა უკრავს არც ერთი რატო თქვი აი რატო იმიტომ რომ ფანდურზე აი მუსიკა მაინც 7 წლები აქვს დამთავრებული და გამაჩუმა რა მე მაინც ხო იცი მაინც მელომანის დონეზე ვარ ხო და პროფესიონალიზმის სხვა არის ფანდურზე კარგი ესე იგი იცნობთ ყველას ისე რა მინდა თქვა იცი ადრე გითხარით თუ არ არის მაგრამ გავიმეორებ კიდე ერთხელ იმიტომ რომ ძალიან მომწონს ეს ხურობა თქვენთან დაკავშირებით რომ ძალიან დიდი უსამართლობაა რომ ჯგუფს ქვია შინი და არის უწასული გერმანიაში და თქვენ გზავრები ხართ და საქართველოსდან არ გასულთ ვცდილობ სხვადასხვა ქვეყნებშიც რაღაც აზერბაიჯანში დავდივართ ხოლმე ბელორუსიაში ვაპირებთ ახლა ჩასვლას ლუკაშენკო მომიკითხეთ ლუკაშენკო სხვა შორის ბელორუსიაში იცი ერთხელ ვიყავით ბელორუსიაში და პირველი რომ ჩავედით და ტრაპზე გვითხრეს რომ ბაჭკაო სიტყვა დაივიწყეთო და პოლიტიკაზე არ ვსაუბრობთო და მივხვდით რომ ესე იგი ლუკაშენკო არ უნდა მოიკითხო თუ მოიკითხო ლუკაშენკო კარგად უნდა მოიკითხო მოგიკითხავენ რაღაცა ახლა მე ვიცი რომ რაღაც ახლა დიდი ხნით აპირებთ ხო წასვლას? კი, ახლა მივდივართ, ანუ 30-ში კონცერტი გვაქვს და 31-ში უკვე უნდა წავიდეთ სხვადასხვა ქვეყნებში, ანუ საფულის სეზონი მოდის. ბათუმში მართლა 5 წლის წინამდელი იყო. ლაშას ეწინა. მე არ მიჭირს ჩემი შეცდომების აღიარება, არ მიჭირს, ასე რომ ისა, მაგრამ რა არის იცი? აი ხო დიდი ხნით რო წახვალთ. მაი ასათიანი არ მოგენატრებათ. ანუ ეხა გეტყვი ხარ რა ხდება? როდის მივდივარ, ჩვენ ხოჭკვიანები ვართ, სხვა შორის კლიპის პრემიერა. ანუ ჩაწერთ ერთ 25 პროფილს? ხო და. არა, იხურება უბრალოდ ზაფხულში მივდივარ, ზაფხულში ხო იხურება. იხურება. ანუ გადაცემები საერთოდ. კი, რა თქმა უნდა. ხო, და მე ბათუმშიც ვაპირებთ, სხვა შორის ორ კონცერტს ვაპირებთ ბათუმში. ამდენი ხანია მგზავრები გქვიათ. ხო და რითი ვეღარ ჩახვედით. საიდან წამოვიდა ეს? საიდან წამოვიდა და ერთი რამდენი წლის უკვე იცი როგორ ის რო ეგრევე ვამბობ რომ აი ერთი უკვე 8 წლის წინ ანუ ჩვენ ხო ვიყავით და ვართ ანუ რაღაც ყველაფერი დაიწყო იქიდან რაღაც სიმღერების წერა დავიწყოთ ესე რაღაც სიმღერების წერა დავიწყო და ჩვენ ანუ მეგობრები ვართ ერთად ღეროდით ერთად სწავლობდით რაღაც აქეთ ბავშვები 15-16 წლიდან და ისე მოხდა რომ რაღაც სიმღერების წერა დავიწყე ბიჭებს მოეწონათ ლაშას არ მოწონდა ლაშა ამბობდა რომ ესო არ ვარგაო არაფრათო ეს ლაშ ხო მივხვდი ხუმრობა სამი ხუმრობა ჩავაგდო 5-დან 3-თორს ჰანდიკაპით მოგიგო რა მე ხომ წაგება აღარ მიყვარს ბარსელონას მე ხო პრინციპში ხო და მე ისე მოხდა რომ
პირველ კონცერტზე დაგვაძალეს, ანუ ძირთა დედებმა და დებმა და მეგობრებმა რომ როგორც ხდება ხოლმე. როგორც ხდება რომ კონცერტი პროსტა არ უნდა გააკეთო, ეგ ესეთი დაძალებები იყო რა. პროსტა კონცერტი არ უნდა გააკეთო და არ გვინდოდა ეს კონცერტი და მე დეფიგო ჩემადამ გააკეთა ხო გვერიდებოდა რა ანუ არ ვთვლიდით არასდროს ანუ არ ვთვლით რომ ჩვენი მუსიკა იყო რაღაც განსაკუთრებული სხვიდან და არ ვთვლით და არ ჩავთვლით ხო და ისე მოხდა რომ დეფიგო გიბედაშვილი გიორგი ზანგური გიორგი შალამბერზე მაშინ ჰქონდათ ეს სამკაული პოეტური ორდენი და ერთად ჰქონდა პირველი კონცერტი ძალიან პატარა იყო რა და თქვი რომ ძალიან პატარა დარბაზში პაოლო კოელია იყო მაშინ ახლა აღარ არის იქ და სულ იყო 30 კაცი და იქ თქვა რომ წინა დღეს და დეფი ხო საერთოდ ისეთია რა ანუ ძალიან პოეტური ადამიანია თქო და პოეტია და ისე შეგვეკითხა რომ ჯგუფსო რა ქვიაო რა და მე ვთხარი ჯგუფს არაფერი თქო მე გიგი მქვია თქო ლაშა ქვია და არა ჯგუფს სახელი ჩამოთვალე 1.25 სახელი არ გაქვთ და ნუ არ გვაქვს მეთქი ხ დეფი თქო და ერთი მქონდა მგზავრები ესეთი ვერსია მაგრამ არ მოგწონდა ეს მგზავრები და დეფიმ დაიწყო ფიქრი ოღონდ სერიოზულად რა ესე დაფიქრდა მახსოვს ჯერ პირველი თქო რომ ფოთოლცვენაო რო იყოსო არა ხო თქვა ახსოვს ფოთოლცი ანუ ერთი ვერსია იყო რომ აი თქვა აი ძალიან პოეტურიაო და ესეთი ეს აქ შეკითხვა ნეტა რა იგულისხმა ფოთოლცვენაში ხო და მე თქვი ფოთოლცვენა მეთქი ნუ ძალიან ისეთი არა ვართ მეთქი ესეთი მუსიკას არ უკრავთ ჩვენ რაღაც ან ორ სიტყვია არა არ გწვია ჩვენ ჩვენ ხო და მე ვუთხარი რომ ერთი ვერსია გვაქვს მგზავრები თქო და აი ძალიან მახსოვს რომ დეფი დაფიქრდა ერთი 20 წუთი როგორიცი აი ხო არავინ და არავინ არ არსებობდა იმ მომენტში მისთვის. იყო მარტო ფიქრი და დაფიქრდა 15 წუთს მედეს და გზავრებიო და იმის ერთ დავიფიქრ გზავრები. 7 წელია უკვე. ხო, მე წელია. კარგია ისე აი გზავრებზე გამახსენდა და ეს წლები რადგან ახსენე. ერთი 80 წელიც რო გავიდეს კიდე რა, 80 წელი წარმოიდგინე და კიდე რო იარსებოს ამ ანსამბლმა ერთმანეთს რო შეაბერდებით და აი იმ დროინდელის სახელი უკვე მოფიქრებული მაქვს თქვენთვის. დინო მგზავრები. დინო მგზავრები. შენ რო გამოხარ და მთვარ. კარგი იქნება, კარგი სანახავი იქნება. კარგი. მეგობრებო, დღეს რას შეგვისურვებთ? დღეს შევასრულებთ ჩვენი სიმღერას ახალი ალბომიდან, ქვია ერთი სიმი. ძალიან ისეთი სიმღერა არის, პრინციპში არაფერზეა და თან ყველაფერზე არის. ესეთი მხიარული შევეცადეთ, რომ ესეთი მხიარული სიმღერა მოგვიტანა თქვენი გადაცემისთვის, ფორმატიდან გამომდინარე. ახლა გამახსენდა ეხა ჩემი უსაყვარლესი ფილმი Forrest Gump-ი. მართლა? მართლა შენი ჩემი უსაყვარლესი რომელიც არაფერზეა და თან ყველაფერზეა. აუ, გავუგეთ ერთმანეთს კიდევ ერთხელ. რა თქმა უნდა, ალბომის ჩაწერა მაკლია წაგებული. კარგი, მოусვინოთ გზავრებს. მიყვარს ერთიმზე სიმღერა მიყვარს ერთიმზე დაბლა ერთი სიმი ხო ცხოვრებამდე მიყვარს ერთიმზე დაბლა მიყვარს ერთიმზე სიმღერა მიყვარს ერთიმზე დაბლა ერთი სიმი ხო ცხოვრებამდე ყველაფერი ხო იწყება ერთი მოდი დავთვალოთ ერთამდე ერთად არ აქვს აზრი ნაკლები მეტი ერთი იყავი დარჩები ერთად ერთი მზეა და ერთი მთვარე ერთი სიცოცხლე და ერთი წამი მოდი ერთამდე გადამიყვანე მოდი არ ვიდა ორი და სამი მიყვარს ერთიმზე სიმღერა მიყვარს ერთიმზე დაბლა ერთი სიმი ხო ცხოვრებამდე მიყვარს ერთიმზე დაბლა მიყვარს ერთიმზე სიმღერა მიყვარს ერთიმზე დაბლა ერთი სიმი ხო ცხოვრებამდე
მინდა გეტყვი რამდენი წლის თუ გინდა სახელს გაგანდო ჩემსაც არა ვარ ცის და არც ხარ მიწისო მიწავს სიუბები ვერ ვახცევ ჯერცას ყველაფერი იწება ლექსი მოდი გავლექსო სულ ყველამ ერთად 2 3 და 5 და 6 ბოლოს ყველა იქცევა ერთად მიყვარს ერთი მზე და მიყვარს ერთი მზე სიმღერა მიყვარს ერთი მზე და ერთი სიმიქო ცხოვრებამდელი მიყვარს ერთი მზე და მიყვარს ერთი მზე სიმღერა მიყვარს ერთი მზე და ერთი სიმიქო ცხოვრებამდელი დიდი მადლობა ჯგუფი მგზავრები გადაცემის შემდეგი რუბრიკაა ეს გიორგი წერეთელი იმდენჯერ მყავდა სტუმრად რომ დღეს გათამამდა და ძმაკაცთან ერთად მომადგა რუბრიკის სტუმრები არიან გიორგი წერეთელი და შაბი კორენი გთხოვთ მოდი გიორგი ახლოს მოიწეთ ესე იგი პირველი შეკითხვა მაქვს ესე იგი ძალიან მონატრებული ეკპიჯაკი სადიშოვე გერმანიაში იყიდე თუ გაჩუქეს თუ იპოვე არა არ მიპოვია რომ მივდიოდი ერთი მათხოვარი იყო და მომეწონა და ერთი მაჩუქე მეთქი და მაჩუქა გაჩუქა კარგი ასეთი სევდიანი თუ იყო ეს ისტორია ნამდვილად ძალიან სევდიანი ისტორია ძალიან სევდიანი სხვათა შორის მე მინდა ვთქვა რომ შაბიმ ბილეთი გადაცვალა იმის გამო რომ დღეს ყოფილიყო ჩვენთან სტუმრად გადაცემაში უკვე ბრუნდებოდა უკვე ისრაელში და არ ვიცი ეს ახლა ჩვენი გადაცემის სიყვარულით გააკეთე თუ ზეწოლა გქონდა გიორგი წერეთლისგან ეს სხვა საკითხია მაგრამ დვავადნო ისე შეხედა რომ ზეწოლა ქონდა. ნამდვილად ზეწოლა ქონდა. გილოცავთ თქვენ 26 მაისს, ისევე როგორც სრულიად საქართველოს. შაბი, როდის ჩამოხვედი ისრაელიდან, რა ხდებოდა შენ შესახებ მოგვიყევი რა? ჩამოვედით 15-ში რა? 15-ში ჩამოვედით. 15-ში. კი. და იმის შემდეგ აღარ გვახსოვს რა ხდებოდა. დღეს რა რიცხვია? 26. 26. 15-დან 26-მდე აღარ გახსოვთ რა ხდება. ერთი ვახსოვს რომ ერთად ვიყავით ძალიან კარგ დარბაზში, ძალიან კარგი საღამო იყო, რასაც ქვია ბარმიცვა. და აი ბარმიცვის შემდეგ ჩვენი სემის ბარმიცვა იყო. არაფერი აღარ გახსოვთ. რამდენი დღე გამოდის 15-დან? ის კი მახსოვს რომ სემის ბარმიცვა იყო, ჩვენი ძმისშვილის. აჰა, გასაგებია. და რამდენი 7 დღე, 8 დღე გაგრძელდა, რომ არ გახსოვთ, გუფი ხო არ გაგონდება რამე. და დღეს გაგვახსენეს 26 მაისია და უნდა მოხვიდეთ სტუმრად და გაგახსენეთ და მოხვედით. კარგი, მე ისე ცოტა ნაწყენი ვარ შენზე. ჩემზე? კი, ცოტა ნაწყენი ვარ, ასევე კაკულიზე, გურიელაშვილზეც ცოტა ნაწყენი ვარ. იმიტომ რომ 1-2 ზარით მეტი რო გაგეგზავნათ ნოდიკოსთვის და სოფოსთვის ევროვიზიაზე, ხო? შეიძლება ცოტა უფრო მაღალი ადგილი აგვეღო. ხო მეთანხმები ხა თქვენზე ვარ ნაწყენი, თორე მონტენეგროში და ალბანეთში ვინ მყავს მე? ამიტომ ვარ და რა ხდება ახლა მითხარით რა ხდება ისრაელში? მე მინდა ტრადიციულად მოვიკითხო ყველა ჩემი მეგობარი და არამეგობარი, ნაცნობი და უცნობი ისრაელში არაჩვეულებრივი ხალხი რა ხდება ახალი? ისრაელში ახალი არაფერი. რაც თავარია მშვიდობა ჯერჯერობით. მადლობა ღმერთს. მადლობა ბარუხაშევ. ბარუხაშევ. კარგი, მასწავლე მე იმათ ჩემზე მეტი ენა არ იცოდეს რა, იმიტომ რომ რუსულიც მე ვასწავლე. ეს უკვე მე მასწავლის ისე დონეზე თაკეს. აჰა. ეხლა მე შეგახსენებთ იმასაც, რომ შაბი გახდა პოპულარული სიმღერით მითხარ სად გეძებო 25 წლის წინ 25 წლის წინ ისეთი პოპულარული გახდა ეს სიმღერა, რომ გუშინ შევიტყვე, რომ ინტერპოლს აუღია ჰიმნად. ხო, ინტერპოლის
ინტერპოლის იმნან რო რეკავ ინტერპოლში რამე საქმეზე წარმოიდგინე რა და კომპიუტერი გეუბნება რომ დაელოდეთ ოპერატორს და ამ დროს ირიცხება მითხარ სად გეძებო მითხარ სად ახან მე შემოდის კომპიუტერი თქვენ რიგში მეოთხე ხართ და მე ირიცხება ისევ მითხარ რად მაწვალე მე მითხარ რად მე როგორ არის რად მაწვალებ და რად ხარ უგულო რად ახარ უგულო რად ახარ უგულო კარგი იყო როგორ ეს სიმღერა როგორ დაიწერა დაწერა ეს სიმღერა ჯიმი ჯარიაშვილმა ერთადერთი ცოტა ჩვენი ეს მოტივი სომხური არის ხო მოტივი სომხური დაწერილია სიტყვები ჩვენმა ჯიმი ჯარიაშვილმა დაწერა და მის შემდეგ ყველა მაგას მე ისა მიმღერიან ხოლმე რა მითხარ სად ახარ ვერავინ ვერ პოულობს რატო ვერ პოულობთ ხოლმე ამ კაცს ძალიან დიდია კოლიათი კაცია და საქართველოში ვარ ამიტომ ვერ პოულობენ ისრაელში იქიდან იქაური ინტერპოლი გეძებს მომისმინეთ სომხურ ტექსტთან რამე აქვს საერთო ამ ქართულ იქაცასი არის სად გეძებო თუ უბრალოდ განვითარებულია არა გადათარგმანი არ არის უბრალოდ თავის იმაზე სომხურს მე გადმოგითარგმნე ეგეც ვიცი შენ ესე პოლიგლოტი ხარ რა პოლიგლოტი რამდენი წლის იყავი საქართველოს რო წახვედი 3 წლინახევრის 3 წლინახევრის აი ჭკვიანი კაცი როდის მიხვდა რომ უნდა წასულიყო იჯექი და უტყაპუნე შეიძლება კიდე მიყურე მე მართალია ისე მე მიყურე და ყველაფერს ანუ განათლება ისრაელში მიიღე ყველაფერი სპეციალობით მუსიკოსი ხარ თუ ეს უბრალოდ გატაცება იყო და მე არა სპეციალობით მუსიკოსი პროფესიონალი მუსიკოსი ხარ ეგ თქვენ პროფესიონალი ჩაგვერთე ხოლმე ხო მე გერთვებით რომ მე სიმართლე გითხრათ ისრაელში რომ ჩავედი შაბი რომ გავიცანი და როცა ნამდვილად შევიტყვი ამის პროფესიონალიზმი ჯერ ერთი გამიკვირდა რომ ესე კარგად 3 წლინახევრის ბავშვი რომ მიხვდა რომ იქ უნდა წასულიყო იმასაც მიხვდა რომ ენა არ უნდა დაევიწყე. არ გვინდა ეხა სხვისი კარგი ხუმრობის გამეორება, მე მგონი შენ სიმღერებს არსად არ მღერი. კარგი. შენ არ გემე ჩემი ხუმრობა, შენ იმღერე. ყველამ ჩვენი საქმე ვაკეთოთ, შენ უწყაფუნე. მოკლედ დავწმუნდი ჩემი შაბის პროფესიონალიზმში და მე რაღაც სიმღერების დავწერეთ ერთად, კიდე რაღაც სხვა სიმღერების გვაქვს, მალე გამოვა ეს სიმღერები. შენთან მოვალთ ისევ რა. ჩემთან მოხვალთ, აბასაც წახვალთ. აბასაც წახვალთ. სხვა გამოსავალი სადაც გვაქვს. მე ვარ თქვენი რომი. ხო. Ყველა გზა ჩემსკენ მოდის. Да, не знаю, да. С точки зрения банальной эрудиции, не каждый индивидуум способен адекватно реагировать на тенденции парадоксальных эмоций. Да. Правильно. Правильно. Я с вами абсолютно согласен. А то, что касается того или иного мнения, то тем не менее вообще. აიხლა როგორც გინდათ გადათარგმნეთ ტიტრებით ეს რუსული ტექსტი. ხო და მოკლედ მე როგორც მე შაირი არ მინდო და შენ ამ ტექსტზე ძალად. მე როგორც ინდივიდუმი ნამდვილად დავწმუნდი ამ კაცის პროფესიონალიზმში, ამ კაცის ინდივიდუმი. ხო. მე პოპულაცია მეგონა. არა, ინდივიდუმი. ხო და მოხდა ესეთი პარადოქსი. აჰა. რომ ჩვენ მე დავძმაკაცდით. გარდა იმისა, რომ მომღერლები და როგორც კოლეგები ერთად მუშაობდით, ჩვენ დავძმაკაცდით და ან ძმაკაცობა მოიტანა მე ეს ურთიერთობა ეს რა ლამაზი სიმღერები და დღესდღეობით აი ძმაკაცობა როგორ იქცევა ხოლმე ისრაელში რო ჩამოდის? შეიძლება ვილაპარაკო. შეიძლება ვილაპარაკო. როგორ არ შეიძლება მაგისთვის ხარ? ხო და მაშინ მეილი მომწერე შენ და ყველაფერს ჩამოგიჭერ. აქ არ შეიძლება. ასე ცუდად ვერ გავამხებ. ვერ გავამხებ. ხო, რაღაც 45 წლის რო გახდა შაბი, ცოტა ისეთი სურპრიზი გაუკეთეთ, როგორც ჩვენ ვიცით. ჩვევია, გადარჩა. აჰა. რაც თავარია, სურპრიზი იყო კარგი, იმიტომ რომ შაბი გადარჩა. ხო, სიტუაცია იყო ესეთი, მე მგონი ბევრი ვერ გადარჩებოდა ახლა. ვიცი რომ 45 წლის იუბილეა შაბის, ვიცი რომ უნდა მოულოცო დაბადების დღე, ურეკავ თბილისიდან და ვეუბნები რომ შაბი ესეთი ამბავია, მე ვთხარი მე ახლა თბილისიდან ვერანაირად ვერ მოვწყდები, სუფრას ვშლი მე ვთხარი და ვენაცვალე Skype-ი, ხო იცი? კი, რა თქმა უნდა. ხო და ეს პეიჯერი ვითროა. ხო, Skype-ი. ხო და მე ვთხარი ერთი
50 კაცია სუფრას გავშლე მეუთხარი აქ მეუთხარი და Skype-ის მეშვეობით მეუთხარი ვითომ აი მაგიდა გვერდში მეთქი ვიქეიფოთ ჩემი დაბადების დღე უნდა აღვნიშნო ეს უკვე სურპრიზია ხო რა თქმა უნდა ხო და მოკლედ ნუ მოხდა ესე განვითარდა ესე სიტუაცია უკვე შავი მომზადებულია იქ სუფრა არის დიდი ლამაზი მთელი იუბილე რაღაცა ეს შეერთებული აქვს კომპიუტერი იქ ჯერ კომპიუტერი მერე წვეთოვანი ხო ჯერ მერე წვეთოვანი და ნუ ამ დროს ლოლიტა Skype-ით ურეკავს ლოლიტა ურეკავს Skype-ით და ეუბნება შაბი გამარჯობა გილოცავ დაბადების დღეს ჯანმრთელობის აი გიო ეხლა შემოვა ეხლავე მოგილოცავს დაბადების დღესო და ამ დროს შაბის ვიღაცა ხარზე ესე შაბი ესე მიკროფონი უჭირავს იმ მობილთან თავი გამანებედო გიორგა წერეთელმა უნდა მომილოცოსო იმიდანო თბილისიდან დაბადების დღეო ნუ ეს მოკვდა კაცი რას რომ მოტრიალდა მაშინ მოკვდა გიორგი წერეთელი იყო უკვე იქ აი ნახე როგორ ისებია ნახე მაშინ ჩემი მეგობარი აგერ მერაბი სტუდიაში ზის და მერაბი ესე დაიჭირა ხელში რომ მუხლებივში რომ მაგრამ წვეთოვანმა უშველა მერე არა მე როგორც ექიმი გეუნებით რომ ისრაელში უმაღლეს დონეზეა მედიცინა ასე რომ მარტო შენ არა მეც რო დავენახე რომ მოტრიალებულიყო ისეც უნდა რომ გამختارიყო მაინც გადაარჩენდი კი მაინც გადაარჩენდი და იმედია შემდგომ დაბადების დღეზე მე და შენ ერთად წავალ ასე მპირდებით ყველა ხო ასე მპირდებით ასე ეხლა მერაბ სეფაშვილს რო კითხო ახლა უნდა ვიჯდე მე იმაში რა ქვია თელავივში და უნდა ვქეიფობდე კაკული გურიელაშვილთან ერთად მართლა დიახ ნო ასე მპირდებით იქ წაგიყვან, აქ წაგიყვან, იქ დაგპატიჟებ, აქ რაღაცას თქვენ წას გაისწორებთ, იმღერებთ და მიდიხართ და მერჩები ასე. მე არ მითქვა ყველაზე კაი სურპრიზი იყო ჩემი შაბისთვის, რომ მე დათოს ვიყავი როსტომაშვილს შეპირებული ბარბაცას თუ კარგად იმღერებ მეთქი. წაგიყვან მეუთხარი იქ ისრაელში, იქაც უნდა ვიმღერო. და არ წაიყვანე. წავიყვანე. რატო რო ვერ იმღერა? იმღერა კარგად იმღერა კარგად იმღერა? კარგად იმღერა? ეთყობა შენთან ვერ იმღერა კარგად, თორე სხვაგან კარგად ღერის ხო? შენ აკომპლექსებ ხო? კარგი. ახლა საჩხერეში დაიბადე, ხო? კი. საჩხერეში დაიბადე, წარმოშობით საჩხერელი ხარ. შენც ხო? ხო? საჩხერეში. დამეხმარეთ რა, ერთ საჩხერელ კაცთან კანალე მინდა გავჭრა რა. აი ეს თქვენ ნებართვით რა, ამ კამერაში თუ შეიძლება გავბედე ბატონო ბიძინა და აი ეს თქვენი ის თქვათ თანა ქალაქელების და თანასოფლელების დიახ თანამემამულეების დახმარებით მინდა გთხოვოთ რომ მოხვიდეთ ჩემთან იქნებ გადაცემაში სტუმრად თქვენ თუ ვერ მოდიხართ არ არის პრობლემა ბერა გამოუშვით იმღეროს ჩემთან გადაცემაში ხო ხედავთ რა კარგად ვღერის ხალხი მოდიან ვერთობით მე კი ჩემ მხრივ პირობას ვდებ რომ თუ რამე აქტივდათ ან თქვენ მეგობარს გადაგიღებთ კომპიუტერულ ტომოგრაფიას ყველას კაპიქს არ გამოგართ ესე იგი რა გამახსენდა ახლა ბოლოს გიორგი იყო ჩემთან სტუმრად მეუღლესთან ერთად ლოლიტასთან ერთად გადაცემაში და ზუსტად წინა დღეს დანიშნეს იმედში ამერიკელი დირექტორი ტელეიმედს გულისხმობ ამერიკელი და გადმოსული იყო სანახავად რომ აი რა ხდება როგორ იწერება ოთარ ტატიშვილის შოუ ასე შემდეგ და რა დროს მოვიდა იცი შენ და ლოლიტა რომ მღეროდით ისეთ სიმღერას აღმოსავლური რითმი იყო აღმოსავლური მოტივი აი როგორი სიმღერა იყო იცი აი ირანის და ავღანეთის საზღვარზე ქორწილში რომ მოისმენ ხო ეს სიმღერა დაგინახე შემიყვარდი დავდი ორი ქონები აი ესეთი სიმღერა იყო და გამისკდა გული მეთქი ეს ამერიკელი მოსული ესეთი სიმღერა დაამთავრდა და მეთქი მორჩა დახურეს ჩემი გადაცემა მეორე დღეს მეძახის და მეუნება რომ აი მხოლოდ ასეთი ხალხი უნდა მოიყვანო შენო გადაცემაში სტუმრად რომ შენ ხელს უწყობ მოეწონა ამიტომ ამერიკელ დირექტორზე შტაბ-ეჭდილების მოხდენის მიზნით მე დღეს ვაჯილდოვებ გიორგი წერეთელს ღამის შოუს მეორე ხარისხის მედლით პირველი ხარისხითი ამ წაიღო მობრძანდით ეს გიორგის და ასევე ვაჯილდოვებ დღეს რადგანაც 26 მაისია ყველას ვაჯილდოვებ შაბი კორენს იმისთვის რომ იგი რამდენი წელი ხარ გიორგის მეგობარი? რამდენი წელი ვარ გიორგის მეგობარი? ხო. მეგონი რომ 100 წელი, მაგრამ ფაქტიურად 2 გვიწერია საბუთებს. 100 წელი გიწერიათ 2. ნუ 2 წელი მესამე ხარისხის მაშინ, მესამე ხარისხის ორდენით მივესალმოთ და თქვენი აპლოდისმენტები
დიდი მადლობა. დაბრძანდით, ეს თქვენია, შეგიძლიათ წაიღოთ, საბაჟოზე არ ჩამოგართმევენ. დიახ. გილოცა. დიდი მადლობა. ბატონოთარ. გაიხარეთ. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. ვებსახურები გამიშოუს. დიახ. ახლა მითხარი, პირადად თუ იცნობ კაკულის. კაკული, მე და კაკული ერთ უბანში ვართ გასტილები. საჩხერეში თუ ისრაელში? უბნელები არიან. ისრაელში. და როგორ არის? რატო დაივიწყა ძველი მეგობრები? ძალიან კარგად არის და არ ვიცი ახლა ამ ბოლო დროს ცოტა ვერ არის ჩვენთან კონტაქტში, იმიტომ რომ სულ საქართველოშია. და მე ვთქვი რომ იგივე მეც იქ წავიდე, რომ კონტაქტში ვიყოთ მე და კაკული. და ეგრე როგორათაც გადავწყვიტეთ, აი ესე იყო, ჩამოვედი მე, ჩამოვიდა კაკული. წავიდა კაკული, მივდივარ მე. ასე. ეს იყო გულწრფელი პასუხი. Кто куда вообще баню? აღარ მინდა ეს შენი რუსული განათლება. კარგი, აღარ მინდა. შენ მასწავლე და წეღანა. გითხარი, მე შენ გასწავლე რუსეთში რომ მოხვდები, პირი რო არ დააღო და იქ რო ილაპარაკოთ ხო, გასვლა აქ რუსულად ილაპარაკეთ ხო? აღარ მინდა, აღარ. კარგი. ოპა განგამ სტაილ. ოპა განგამ სტაილ. ბატონო, ძველი ქართული ცეკვა. ძველი ქართული სიმღერა, ძველი ქართული ცეკვა. ოპა განგამ სტაილ. ახლა მითხარით დღეს რას შეგვისრულებთ? დღეს შევასრულებთ იმ სიმღერას რომელიც ყველასათვის ნაცნობია. ინტერპოლის ჰიმნს. ინტერპოლის ჰიმნს. ხო და ნუ უკვე დუეტით ერთობლივად შევასრულებთ. ასაგებია და როგორც მე ვიცი, პირველად ვღერით ასე ხო? დუეტში. მომბეს და მარტო სიმღერა მე თან ჩვენი აზიზა ვიტალი არჭომ აგერ მოვლენ ახლა ბიჭები. მუსიკოსებთან ერთად. რა, ახლა ჩვენ ისე ხო არ დავდივართ. ანუ ჩვენ შეგვიძლია რომ ზოგიერთ ჟურნალ გაზეთს უთხრათ რომ ეს ექსკლუზივია ღამის შოუში ოთარ დათიშვილთან ერთად. შეგვიძლია. ხო? შეგვიძლია. ანუ ვერ დაწერს ზოგიერთი ჟურნალ გაზეთი რომ ჯერ ჩვენ ჩემთან იმღერეს ეს სიმღერაო. ინტერვიუშიო. არა. ძალიან კარგი. შეგვიძლია და თანაც როგორც ვიცი რადიო არ დაიდარდოზეც. რადიო არ დაიდარდოზე პრემიერა იქნება, მაგრამ მე მაინც დავასწარი, ხო? მაგარი ვარ. კარგი, აბა ვთხოვოთ მუსიკოსებს. წმინდა სიყვარულს სულ გეფიცებოდი უშენოდ ვერ ძლებდი როცა გშორდებოდი გახსოვს რომ სიყვარულს შენს მე ვიცებოდი შენს ხომ ვერ აძლევდი როცა მშორდებოდი სულ შენს ვფიქრობდი სულ ვერ ადრებოდი მე შენ სიყვარულში ვიცოდირდებოდი შენ შენზე ვფიქრობდი შენს გენადრებოდი ორივე ვიცოდი ორივე ვდნებოდი მითხარ სად გეცებო მითხარ სად ახარ მითხარ რა მაცვალე უგულო რა დაღარ იღრუბლებმა რად ჩამოგვიარა რატომ გაგვიჩინა ორივე სიარა მედმარად გვარგუნა ეს მეწარე ფიალა ორივე სიმწარეს რატომ გვაზიარა დაბრუნდი რომ მელე არ იყოს გვიანა იქნებ განიკურნოს ჩვენს გულში იანა სულ სიტყვა შეგვესვას სიმწარე კიანა კვილი შეგვესვალოს ეს მწარე ფიალა სად გეცებო მითხარ სად ახარ მითხარ რა მაცვალე უგულო
სად კეცებო მითხარ სად სადახარ